TikTok-ზე. ო, რა პასი! რა პასი აქ ვერავინ არ დაეწევა ანრის, მაგრამ მეკარე გამოდის, მეკარე ვერ უშოვა! გათამაშდა ანგარიში! მეორე მატჩის პირველი ტაიმის ბოლო წუთზე ყველაფერი თავიდან იწყება. თავიდანვე ერთი ტაიმი გვეთამაშა. კი ბატონო. არავინ არ იცის რა მოხდება წინეები გველოდება რა. ისეთი ხო? ხო, ფინიშინგი იყო. ნახოთ როდრი. საჭირო. როდრითი არ დარყავს, თუმცა აი აქ დარტყმა და მოახერხა! აი ტანა მოახერხა გოლის გატანა. უკვე ერთბურთიანი უპირატესობა ანტონას აქვს. 3-1 ხდება ანგარიში და საერთო ჯამში 9-8. აი გამეორებაც. კარგი დარტყმა შეასრულა. დრო ორივე ნახევარფინალში დამატებით დრო გვექნება, ნუ თუ. ჯონსონი. ფერმინი კიჭა! დარტყმა! რა ნუკე აბა ნახე ჯონსონმა დაიტოვა იქ კარგად ბურთი. თუმცა ვერ ამოდის ანტონა. დარტყმა იქნება დარტყმა და მეათე გოლი გაიტანა მახარამ. ვერ ამოვიდა ანტონა და მახარამ მოახერხა გოლის ატანა და გატანა და რა თქმა უნდა ისევ ადგა და ისევ დადის.